ჩვენ ამ ცხილზე ვხედავთ ყველა ორგანო, ყველა სისტემა როგორ ფუნქციონირებს. ანუ ეს არის ფუნქციონალური დიაგნოსტიკა, სადაც ფილტვის სისდარღვე, გული, წვრილი ნაწლავი, ლიმფური სისტემა, ყველა ორგანო როგორ ფუნქციონირებს, ოღონდ მათემატიკურ ენაზე. ჩვენ ვამბობთ, რომ დაავადებები არის ფსიქოსომატური გენეზის. ანუ ჩვენ შინაგან განწყობებს, რომელიც იმ ენერგეტიკულ სისტემაზე ახდენს სერიოზულ გავლენას. ასევე ფიზიკურ დონეზე ახდენს გავლენას. ამიტომ ჩვენ გვაქვს საშუალება ამ დიაგნოსტიკით მივიღოთ ინფორმაცია, ჩვენ ფსიქოლოგიურ შტრიხ-კოდს ვამბობ რა, ჩვენ განწყობებზე. იაპონელი იყო ასეთი მეცნიერი ნაკატანი 50-იან წლებში, რომელმაც აღმოაჩინა 12 წყვილი წერტილი იმ ბიოლოგიურად აქტიურ წერტილებს შორის, რომელიც 300 რაღაცა რიცხვს მოიცავს ადამიანის სხეულზე. ამ 300 რაღაცა წერტილს შორის არის 12 წყვილი ის ოპტიმალური და საშუალო არითმეტიკული, რომელიც გვაძლევს იდეალურ, სწორ ინფორმაციას თუ როგორ ფუნქციონირებენ შინაგანი ორგანოები და სისტემები. ანუ ეს დიაგნოსტიკა ახლა 95%-ით გაძლევთ თქვენ სწორ ინფორმაციას. ეს ალბათ დიდი ხანია ამას თქვენ ამოწმებთ, ხო? ძალიან დიდი ხანია, 26 წელია ვაკეთებ. ოცნებად მათ ქცეული ის, რომ გამოჩნდეს ვინმე ახალგაზრდა პიროვნება, რომელიც იქნება დაინტერესებული ამ საკითხებით, რომ ეს ცოდნა ჩვენ გადავცეთ და გააგრძელებენ აი იმას, რაც ჩვენს მიერ არის დაწყებული.